მაშ ვნახოთ ახლა რას გვეტყოდა ის ადამიანი, ვინც თქვენ გაინტერესებთ. აი ხე კონკრეტულად ჩაიფიქრეთ ადამიანი და რას გეტყოდათ ის ახლა, რასაც არ გეუნებათ, რა თქმა უნდა და არ აღიარებს და სინამდვილეში რას ფიქრობს და რას გეტყოდათ. ის ქვეცნობიერს ვესაუბრებით ახლა ჩვენ. შენთან ურთიერთობა მინდა, მიჭირს, მაქვს რაღაც დაბრკოლებები, რაღაც სიტუაციები, რომელიც არ მაძლევენ უფლებას, რომ ისე ვიყო როგორც მინდა, პატივისცემა მაქვს, პატივს გცემ, მაგრამ დროებით ეხლა ვარ გარიყული, ანუ რატომღაც ეს ადამიანი ეხლა დროებით შეიძლება ისე არ აქტიურობს, ან უბრალოდ თავის სიტუაციაშია. აქ მაჩვენებენ, რომ პოზიციების დაცვა აქვს, მაგრამ რაღაც ბარიერები აქვს, რომლებიც უნდა გადალახოს. ეს ბარიერი შეიძლება იყოს ან ყოფილი, ან ოჯახი, ან რაღაც მისი სიტუაციები, ბიზნესი, საქმე, სამსახური, რაღაც ბარიერები, რის გამოც არ გამოსდის ისე აქტიურობა, როგორც უნდა. თუმცა ნახეთ, აი მიმოწერა და რაღაცა კონტაქტი მაინც არის. რო ვთქვა, რომ თლად არ არის, ესეც არ არის. და როგორც კი მოაგვარებს თავის სიტუაციას, რაც შეეხება იმ დაბრკოლებებს და ასე შემდეგ, გამოჩნდება, იმიტომ რომ სტაბილურად უნდა ურთიერთობა. ეს ჩანს. ესეთი ინფორმაცია მოვიდა დღეს ამ ადამიანს.